როგორ ხართ? ძალიან დიდი ხანია არ გადამიღია ვიდეო და ვიღებ. რაღაცა ვიყიდე მოკლედ. Instagram-ზე გაგიზიარეთ. ოღონდ რა ვიყიდე ის არ გამიზიარებია. რაღაცა მოვიდა მეთქი ის გითხარით და ის მინდა თქო რომ ერთად გავაკეთოთ მეთქი unpacking, unboxing, unchecking და ასე შემდეგ. იცი დღეს ვიყვავს სტუმრად და ისეთ ეს ნერვებს მიშლის ეს ფუმფულა მოუხსნი. იცით ვინ ყავს დღეს სტუმრად? პირდაპირ გვეწვია ვაშლების ბაღიდან, ვაშლების ვენახიდან. ვენახი ხო მარწყვის არის. რა მარწყვის? ვენახი ხო ყურძნის არის. რა დებილებს ლაპარაკობ ხომ მოკლედ. დღეს ჩვენი სტუმარია, მოიცა ეს მივიმაგრო აქ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის ჯან. ალბათ 5-დან გამომდინარე სისქიდან, სითხიდან მიხვდით რა არის. აქ ამ ყუთში დევს ის, რამაც გამაყიდინა ღვიძლი iPhone 17. iPhone 17 არის დღევანდელი ჩვენი გადაცემის სპონსორი არა, ბანკროტის მიზეზი. რატო ვიყიდე iPhone-ი და მინდა რომ ჩემი ის რა ქვია ჩემი ემოციები გაგიზიაროთ. ძალიან მიხარია მეთქი და აღშფოთებული ვარ თქო, ვერ გეტყვით. ეს შემთხვევით მოხდა, შემთხვევით გადაწყდა რომ უნდა მეყიდე iPhone-ი. რამე მოგიყვებით ჩემი ძველი ტელეფონის ისტორიას. ეს არის ჩემი ძველი ტელეფონი. ძველი რა iPhone 14 Pro არის ეს და ეს როცა ვიყიდე, მაშინ ღირდა დაახლოებით, არ ვიცი რამდენი, $2000-ზე მეტი გადავიხადე, იმიტომ რომ ეს არის 1 ტერაბაიტიანი. რატო 1 ტერაბაიტიანი? იმიტომ რომ ჩემ სამუშაოს ჭირდება მეხსიერება რომ მქონდეს ტელეფონში, iCloud-ს რო ვქირავობ, iCloud-იც ძვირი ღირს და მოკლედ როცა ეს ვიყიდე, მაშინაც გადავწყვიტე რომ უნდა მეყიდა 1 ტერაბაიტიანი. 1 ტერაბაიტიან ტელეფონში მხოლოდ 200 გიგაბაიტი მქონდა დარჩენილი. ანუ რას ვიღებ ამისთანაც, რას არ ვშლი, რა რჩება, არ ვიცი, მაგრამ ის იყო რა ქვია 200 გიგაბაიტი მქონდა დარჩენილი. მოკლედ, ყველაფერი წავშალე, რაც არ მჭირდებოდა აპლიკაციები წავშალე, მოკლედ, ყველაფერი წავშალე. დარჩა 516 გიგაბაიტი. ყოველ წელს არ ვცვლი ხოლმე ტელეფონს, იმიტომ რომ ვთვლი რომ არის სისულელე. მქონდა iPhone 11 Pro იყო ისიც, მერე მქონდა iPhone 14S და ეხლა ვიყიდე iPhone 17. ანუ დაახლოებით 3 წელში ერთხელ მიწევს ხოლმე, მიწევს კი არა და მომადგება iPhone-ის გამოცვლის რაღაცა. არ ვაპირებდი ყიდვას, მეგონა რომ ისევ იგივე შეხედულება ექნებოდა ეს რაღაცა 3 კამერა, აქეთური, იქითური, მაგრამ ახლანდელი iPhone რაღაცა აქ ყუზი აქვს, ხო? სამფერი იყო, მოცისფრო, მე მგონი თუ მოთეთრო, რაღაცნაირი შავი და იყო კიდე ის რა ქვია რაღაც სტაფილოსფერი. ხო და მე როგორც ადამიანი, რომელსაც უყვარს გიჟური ფერები, მაგრამ ყოველთვის ირჩევს ჩვეულებრივ ფერებს, გადავწყვიტე რომ მეყიდა ჩვეულებრივი ფერი. მაგრამ რა ფერი ვიყიდე ნახავთ. სექტემბრის 12 რიცხვში დაიწყო შეკვეთები, სექტემბრის 12-ში შევუკვეთე და სექტემბრის 19 რიცხვში the girl is here. წავიდა. გავხსნეთ. და თქვენ ხო არ გამოგაყარებდით ამ ყველაფერს, მე თვითონ გაგწიოთ. და უთქვენოთ როგორ გავხსნედი და თქვენ ხო არ გამოგაყარებდით ამ ყველაფერს. პირდაპირ შემომეჩეხა. აი. ჩვენი ბატონი iPhone თუ ქალბატონი iPhone და ესე რო აკეთებენ, მე რო უყურებ, ნერვები მეშლება, მაგრამ მეც ვაკეთებ ხოლმე ამას. მოკლედ გავსხნათ. ამ ტელეფონი, ეს ტელეფონი რო ვიყიდე, Amazon-ზევე უყიდე ის რა ქვია, ჩასადები. ესეთი ჩასადები. ეს მოვიდა ერთი კვირით ადრე. და ერთი კვირა უყურებდი ამას. სანამ ტელეფონი გვეღირსა. რა ნაირია? ხა ჩემს ტვინში მიდის რეალიზაციის პროცესი. მომწონს თუ არ მომწონს ეს ფერი? რაო, SIM card ga hitsio arimasen. ანუ SIM-ს არ ვდებთ? მაშ მე საქართველოში რო ჩამოვა რა უნდა ვქნა? დაიწერეთ ამას რო გავხსნი, ეგრევე დავაკრავ ამას. მოიცნო?
გამარჯობა, ლამაზო. მოიცა ერთ წუთი დავაკრა. მგონი კარგია. აჰა. Not bad. კარგად დავაკარი. ჰაერები შაქში. დაიცა ერთ წამ დამოლოდეთ. ეხა გითხრათ. ჩემი პირველი ის რა ქვია, შეხების რაღაცა. მე ძალიან შიშარა ადამიანი ვარ და მოდი ჩავსვარ. ანუ არ სადარედება კარტა. ეს რა აქ? ეს რა არის? ეს რისთვის არის? კაი. მოვერგეთ. აუ რა მასხრულია? მე მგონი შავი უნდა მეყიდა. She's here. მიდი. წავიდა. ცოტა მსუბუქია, მე მეგონა რომ იქნებოდა უფრო მძიმე. ამ ძველ iPhone იმასთან რა ქვია 14-თან შედარებით არის მსუბუქი. ოღონდ არ ვიცი რატო. Hello. ერთი წუთი. წადი. ეხლა ჩვენ გვიდა ინგლისური. ვაიმე, იაპონურად ინგლისური. ქვეყანა გვაქვს ჯაპანეთი. More countries and regions. არ მინდა. და ეხლა რას ვაკეთებ? აქედან უნდა გადავიყვანო? Set. Wow. Getting started. ცოტა დიდია. მეც არ თქვი რატო თქო, დიდია დედას გეფიცებით. აი ერთ წუთი შეადარეთ. აი, ცოტა დიდი ხუა. ალო. მიხდება. ალო. ეხლა ამ software update-ებს გააკეთებს ეს, მოუნდება 15 საათი, ვიცი. აუ ძალიან მიხარია. აუ არ ვიცით როგორი რაღაც არის? ალბათ შევეჩვევი ამ ფერს, იმიტომ რომ სულ მქონდა ხოლმე ესეთი შავი. ნუ კი არ არის პრობლემა იმაში ჩასვავ რა ქვია. ჩასასმელში. ესეც ჩვენი iPhone 17. ალბათ შეგუებული რო არ ვარ, ამიტომ არის ეს, იმიტომ რომ ეს ფერის ტელეფონი არ მქონია. რაღაცნაირია. ეხლა ეს ისე რომ დავდო, არ დაიკაწრება ეს, როგორ არ დაიკაწრება? მე ძალიან ნერვიულობ ტელეფონებს ვული, მე აი თუ შეხედავთ ამ ტელეფონსაც დაინახავთ, რომ არაფერი არ ჭირს. არ ვიცი რატო ძალიან მიყვარს ტექნიკის მოვლა. რა ტექნიკასაც ვყიდულობ ხოლმე ძალიან ვული ყველაფერს. მოდი ახლა სანამ ეს გადაიტანს თავის რაღაცეებს აქედან. აუ ეხლა ამაზე უნდა ვინერვიულო ტელეფონის ფერზე. გამარჯობა. მიხდება? როგორ ხარ? ხო და ისო რა ქვია iPhone 17-ს აქვს თავისი გაგრილების რაღაცა სისტემა, მაგრამ რატო არის ცხელი არ ვიცი. ეს რა არის? ვაიმე, გეითშა. ალო. შეუძლოდ გახდა მე მგონი გაცხელდა და. ჩაერთო. ოღონდ ძალიან მსუბუქია. ეს არის ძალიან მძიმე. აუ როგორია? უფრო მეგონა, უფრო რაღაცნაირი სტაფილოსფერი მეგონა. წარმოვიდგინოთ, რომ ბირკინია. ჰერმესის ჩანთა. და მე მგონი, მე ხა ეს მოუნდება მთელი სიცოცხლე. მოდი მე ამას დაველოდები. თქვენ დამელოდეთ და ეს რო ჩაიტვირთება, მე მოვალ და შეგეხმიანებით, ხო? ველოდები და ჯერ როგორც ხედავთ, ჯერ კიდე 1 საათი არის დარჩენილი და ორივე ტელეფონი ისეთი ცხელია. მაცივარში ხوار ჩავდო მეთქი ვფიქრობ, ძალიან ცხელია. ნახოთ რა იქნება, 1 საათი კი აწერია, მაგრამ მე მგონი უფრო მალე მორჩება. ნახოთ. ძალიან ბევრი დიდი ხნის რუდინის შემდეგ და როგორც ხედავთ,
ხო ჩანს. ერთი წუთია დარჩენილი და მინდა რომ ამ ერთ წუთს ერთად დაველოდოთ და თან ყავა მოვწრუპოთ. ერთი წუთი. მართლა ერთი წუთი უნდა ველოდო, რა საინტერესო. ზოგჯერ ხო არის ხოლმე ისე რომ ერთი წუთს რო გიწერს და ის არის რა ქვია, რეალურად ერთი წუთი არ სჭირდება ხოლმე. ერთი წუთი აწერი არ იცის. ხა დავიჯერო ერთი წუთი არ გავიდა, ერთი წუთია რაც ვიდეოს ვიწერ. რას მატყუებს? ხა ეს მე მომატყუებს, ჰა? ეს მივამაგრე. ესე, გადმოვიტანე სურათი. მამა ჩემი სიმპათიური. და ესეთია. ოღონდ ძალიან მსუბუქია. აი, ალო. აუ მიდი რა მალე რა. მე ვიტანჯე. ამ ტელეფონში transfer complete-ო დაეწერა. ეს გაითიშა საერთოდ. ეხლა როდი შეიძლება ეს transfer complete რა გავაკეთო? ვა, ჩაირთო. აი, რამდენჯერ უნდა დაიწყოს ხა ამან ტრიალი? მე მგონი შემიყვარდა სავით. ამ ხელოსახე მაქვს. ტელეფონის ხელოსახე მაქვს. გამარჯობა. შესახედაობად ღირს თუ არა ამ ტელეფონის ყიდვა, დიდად არ ვიცი. ანუ შესახედაობით ხა დიდად რაღაცა ძალიან სტაილიში არის მეთქი და რაღაც არის თქო. ვერ გეტყვით. ვაიმე. კონიჩევა და მიწერა. აბა წავიდე ჩემო ლამაზო. მოდი თქვენთან ავხსნი. ვაიმე როგორი გამჭვირვალეა წყლის ბურთებს გავს. აუ რაღაცებს მაჩვენებს. ბიჭო. აჰა, დაუწიე. მერე ყველაფერს იწერს ახლა. ოღონდ ძალიან მომწონს აი ეს ბანერები. რაღაცნაირია, რაღაც 3D-ს გავს. კამერა. ნეტა როგორ მასუმებს. ამასაც აქ ის წერტილები, ანუ როგორც არ გინდა მოაზომო, ხარისხი ეკარგება. წინა კამერა. უიმე, დედა. ერთ წუთს წინა კამერა ვნახოთ. რა კარგი ხარისხი აქვს. არა და წინა კამერა სულ ცუდი ხარისხი ჰქონდა ხოლმე. მოკლედ. ესეთი ფერის iPhone-ი, გადავედით ასეთი ფერის iPhone-დან ამ ფერზე. დიდად რაღაცა შეიცვალა მეთქი და დიდად რაღაცა ქნა მეთქი ჯერჯერობით არ ვიცი. უბრალოდ აქვს ესეთი რაღაცნაირი ბურთულა, აი შევადაროთ მოიცა. აი შეადარეთ, ესეთი ბურთულა რაღაცნაირი ეკრანი გაუხდა. სხვა მეტი არაფერი. დიდად ჩემგან არ ელოდოთ რომ რაღაცა პროფესიონალურ რაღაცას გეტყვით. და დავემშვიდობოდი რეის. ვემშვიდობებით ჩვენს iPhone 14-ს. მადლობა დიდი რომ მემსახურე კარგად და ლამაზად და არ გაფუჭებულ ხარ. ბაი! დავემშვიდობეთ ჩემს ძველს ტელეფონს, მივესალმეთ ახალ ტელეფონს. მოკლედ, არ ვიცი ვიდეო მოგეწონათ არ მოგეწონათ, მაგრამ მე დავიტანჯე. და მოკლედ დღეიდან აი ამ ტელეფონით დავიწყებ ვიდეოების და რაღაცების გადაღებას. ძალიან მსუბუქია. თუ ვინმე ყიდვას აპირებთ, მაინც და მაინც არ გაიგიჟოთ თავი. არ ვიცი. რეკომენდაცია მე რო გაუწიო, მე რანაირად რომ გაუწიო რეკომენდაცია, არ ვიცი, მაგრამ მსუბუქია. წინა კამერა ძალიან კარგი აქვს, ცოტა ეს დიზაინებით ძალიან მომწონს. სხვა ისეთი დიდი განსხვავება არაფერში არ არის. ეს იყო დღევანდელი ვიდეო. მადლობა რომ ბოლომდე უყურეთ, თუ არ უყურეთ, მაინც მადლობა. წავედი მის შემდეგ ვიდეომდე. ბაი!